მოგესალმებით, ჩვენ მეგობრებო, მე გახვარ ხატია TV და დღეს ჩვენ ვთამაშობთ Minecraft Echo Wars Cubecraft-ის ოფიციალურ სერვერზე ერთ-ერთ მეგობართან ერთად, რომელსაც შეთავაზე ჩვენ ვიდეოში მონაწილეობა. კარგი, ახლა ავიჩევთ გუნდს. ავიჩევთ გუნდს Normals. რაღაცა უნდა. ოკეი. It. Why? რატომ არ შეუძლია? ოკეი, I will. ამას ვკითხოთ, ან გოგოს ვკითხოთ. ეი, გოგონი. კარგი, არ გჭირდება არავინ. საწავის გოგინა. აქ წავალ. აუ, აქ ერთი შევიდა. კარგი მშვენიერია. კარგი. აუ, ერთი შედით ვინმე. ურა. შევეთ. ბუია, ბუია, ბუია. ანუ მოსანა ის კინი ყავდაგაც. აა, ეს კინი გამიგია მეგობრებო, ძალიან მაგარი სკინია ამ ბიჭებისთვის. კარგი, აქ გადავარ და ვნახო თუ გადავარ. აი, yes. გადახდე გოგო. არა. კარგი. დავიწყეთ როგორც იქნა. 15, ანუ 15 წამში დაიწყოთ თამაში. აა, ალბათ ყველაფერი კარგად გამოვიდა. კეტი ავიღოთ მანება ეს ხალხი. რომელიც action healer. აუ, ერთი ვერავე შე. კარგი, დავიკიდოთ. აიცა, თურკინის გენერატორია გატეხილი. ახლა ერთი ვერა. მალობა. ვა. აბა ნახოთ როგორ შეძლებს თამარს. ძალიან მაგარი როკა, მეგობრებო. მომეწონა. ნასჯის ფერთა გუნჩი ვართ. დროზე. Infinity Hilly. კარგი. ვიღაცა უბსკრულში გადავარ და ბობ ელა მანეტესი. კარგი, ავაგროვოთ. კარგი, წავედით ახლა რა შეგვეძლება. არა, საჭირო პირ არ მოიქონეს ჯერ ხი. გავაკეთოთ ხიდი. ან ჩვეულებრივად დავიწყოთ თამაში. კარგი, ეს ერთი აირონიო ნამოს 32 და აჰა. კარგი, 64 მაქვს. აა, საი, ანუ ადგილი უნდა ავიჩოთ, სადაც გადავალთ. აქ ცენტრი არის, თუ არ ვცდები. ანუ ეს რაღაცა ფიერვერკებია მილეკავს ხოლმე. მაგრამ მაინც აი თვითება. კარგი. ეხლა უნდა გადავიდეთ იქ. იქ ამასის გენერატორია და თუ მუშაობს, კარგი იქნება. აჰა. ასე, ანუ აქედან გავაკეთებ ჯერხიც და მე სხვა ადგილიდან. ანუ ხიდი ყველა მეტი, ანუ გადავალთ, მაგრამ უსაფრთხო ხიდი გვინდათ, რომ არავინ არ გადავარს, მაგრამ თუ შემოწევთ, კარგი, არ აუშოს. უსაფრთხო ხიდი გვინდა, მაგრამ ასე ახლა უცებ გადავწუწდეთ იქით. აშენება არც ისე იზია. ანუ დავიცვათ. აა, ვიღაც. აჰა. ვაშოთ ჯერ აი ასე დავდგათ აი ასე ოპს ასე გადავაგოთ. კარგი, იარაღი არ გვაქვს, არაფერი არ გვაქვს ვაიმე. კარგი, ახლა მოდი უცებ, აი უცფუცებ.
აი ამ რუკის აზრზე არა ვარ. არ ვიცი რა სად არის, ასე რომ თხილად. თხილად ხატია. ავაქვე გადავალ. ანუ არ შემიძლია აზრზე რა ვარ, აქ რა უნდა გავაკეთო. ამის ლამაზი რუკა არის, საყვარლობა. Sweet. კარგი. Let's go buddies. აჰა, ვერ შესასვლელიც ვიპოვე. Wow! Auf. Da wäre ich auch wieder. Okay. Very good, very good. Pretty good. Okay. Ich habe da Ratschen und Muchi und Zalian Strafat. Sana, mich was schlimm, das geht alles sehen. Kargat, gut. Oh, shit. Ui, ich habe mir auch. Okay. Let's go get some armor and some weapons too. OMG, so many. Es gvirqopa. Am almasebis gasaramotebat gina 5 diamondi. Inebet ser. Musukati diamondo. Kargi, chuan kho ginda abjari. Saqveli pirorikshi. Food. Okay, ორი სტეიკი. I upgrade design diamond generator. კარგი თამაშია. ვეცადოთ ყველანაირად, რომ კარგი თამაშია და მოგივიდეს. ვავიღოთ აბჯარი. აჰა, 10 ექრო უნდა. კარგი. არაფერია, მეგობრებო. რაც შეგვიძლიათ, გავაკეთოთ და აპაპაპა მაინ. აი Okay. What? I mean, what? Here, have some. Here, here, have some, baby. ანუ კარგი, რასაც შეძლებენ, რა ყველაზე ძლიერი, ანუ ესენი ვიყიდოთ, აი ეს და ეს უძლიე. აუ, ჯანდავა. კარგი, მივცემ. Here. Hey, Necros. Კარგი. Black Rose. აი, ავიღოთ კიდევ ერთი. კიდევ ერთი. ათა შარვალი ვიყიდო. შარვალი. Give me შარვალი. კარგი, ახლა ავიღოთ აბჯრიდან შარვალი. Leggings. Yo. Whoa, gold. Nice. Nice. Okay. Sure. Okay. I need weapon. I'll buy one. Wait, but this thing is what I was about. Text me your crown. Ahla vis. Text me. I'll be open my crown. We also need I thought you were kind. You buy one. Oh my god.
option of anything. I don't have any. Enough. What? Is gear? I don't see that. It's not so bad. Okay. Kalgit, მეგობრებო, ახლა ავიღოთ აი ეს. Kalgit. Ახლა ჩვენ ანუ რამდენი გენერატორი უნდა აო? 10 თუ არ ვცდები. მაგრამ არმორი არ მოშოვეთ. აბჯარი მინდა. ხუდი და შარვალოკი. Full armor. კარგი, ახლა ჩვენ გვინდა სულ ცოტა. Окей, ავაგროთ ახლა მეფონის ფული. კარგი, ამას რამდენი უნდა? 12. ამხოლოდ 12. ცოტა დიდი თამაში გამოდის, მაგრამ ახლა უნდა ვიყიდო რაც მჭირდება. ანდა მოდი პირდაპირ ამერე. დაემენ. Вот ახლა დაიმონდები. Сами დაიმონდი გვინდა. Да ანუ ეცამს გავხდი და კომენტარში მითხარი თუ როგორი სკინი მყავს, კარგი თუ არის. Გაჩვენ და ვრჩით. Да light blue. Ара კი, ჩვენ დავწერთ და light blue. ადვილი არ იქნება. კარგი, 2-2-ზე დარჩა. უჰუჰუ, ამიღოთ ხა დაიმონდის ხმალი. და let's roll. წერაქვი გვინდა. წერაქვი რა ღერს? 10 gold-ი უნდა, very good, very good. აჰა. If I will die. Карки. А на ход оба მეგობრებო, მაინც დავაგებით თუ არა? დაიმონ генераტორი. ავიდეთ, აბა, ავიდეთ, ავიდეთ, აცუნცულდეთ. ხო. მგონი ის არ არის ამერიკელი და ტრანსლეიტში ნახულობს. Oh my goodness, diamond. Ага. Three diamond. Not bad. Let's see what. აუ, კარგით რა, ამეკვია და ინგლისურად საუბარ. კარგი. ახლა ავალ ხვის ой მე კიდე უნდა დავარდი შეწუხდებოდი აუ მაინც ამეღო ой ფუდი არ მინდა ფუდი საჭმელი რაცა ანუ არ გჭირდება. ой, მე როგორ არ გჭირდება გონდენა იფლი. ხო იყიდება. Golden Apple, რა ვიხარ? მეც იქოს ტოკენი ვინდა და გუდი ვიქნებით, გუდ. კარგი. აუ, ერთი ოქროს ვაშლი. ანუ მოჯადა ვაშლს ჯერ ვერ ვიყიდი თუ ვინმეს არ ეკნა, მაგრამ ანუ
თუ გაგვიმართლეს ვინმეს ექნება. ან შენახულიან ამ ადამიანს, შეინახავ და კოდენეი. კარგი, ეს იდიოტები ცდილობდნენ უარმეთოს გადავჭი, ცდილობდნენ გადმოსვლას. და სიფოთხლე ამ შვილის არ ეგვინდა. კარგი, ჯერ რა შეგვიძლია მიწავიოთ. გადავჭი. ჯეგარი ფიქრა, მე მაქვს golden apple. კარგი მეგობრებო, ახლა გადავიდეთ. აი, უცფუცებ, ფაციფუცები გადავცუნცულეთ და ნახოთ რა გამოგვივა. ვერა ვიზერ მოკლა. ან მაშინია რომ ვერ მოკლა. იქ არიან. Okay. Let's see what they got. ა ბუწე რა ქვით ვაკეთებ? რა ეს ვაკეთებ? გამატეხინეთ. უი. ანუ იქით აღარ გადავდივართ. ანგი. They will hit me. They will hit me. Ooh. Hello. What the? Ay, shrill this eye. Argy? Шоуцлебебия. Ой. Карги, ახლა მოვხვიოთ აქედან. Аф, დაიმოდებს აღარჩი ვარ წავაგებაცი. Oh fuck. А будет метква შემთხვევით. Ара. Ано, он да გავიდეთ აქედან, რომ არ მოგკლან. Ага. I could not kill them, not with Jameson, Jameans. I could not kill them. We need bow and everything. Карги, ჩვენ გვინდა ბევრი голდი. I need many gold for arrows. As it is arrow memory. Target. Target is going to be. I got S. Actually, that. Samotius, don't he? Look at my work. Okay. ახლა ვეცადოთ რა გავარტყოთ. აი, ვეცადოთ ნამდვილად. When we're dancing, yeah, yeah. They are hiding. Next. Whoa. Oh. ისაკ. კარგი. ამ ხმაური თუ რამე ხმაური გესმით, არ ინერვიულოთ გარედან ისმის ცხოველების ხმა. I need golden apple. ახლა ჩვენ ვიყიდით golden apples. აუ, დაიმონდები, რატო არ არის? ოი, ამ. ოი, 9 დაიმონდი მაქვს.
Ramagaria. Ho azero, ho un po' da. Ok. Ora ricordo. We need golden apple now. I'll go to Rachi and Randin. She was never even a golden apple. What's he golden apple? Okay. Let's try. Oh man. They are using us. They are hiding because we will lose arrows and they will attack. I'm going to start a talk soon. We need to build our, we need to protect our base. We need to protect our base. Okay. We have, why made it such many guacs? Gaat alweer het ik het, maar dan weer shit. Dan gelap even. Aha. Let's. Oh my god, I'm so scared about that. Aha. Nou wat ik ga doen, blok even. Is het maar niet. Als ik al get het. Wat gaat er wat ik hoor. If I will die, oh shit! No! Gmerto! I failed. Oh what am I gonna do? I died. I need help. Ახლავე ავიღოთ ხმალი რაცა უნდა მოვკეთ ჩვენს მეგობარს უნდა აჰ მერთო ჩემო კიდევ სამი უნდა არა კარგი ავიღეთ როგორც იქნება რაც მინდა წერაქვი ვიყიდოთ რამდენიანებია აა At me, Dalmasis. Vian, you are gobbed. Wait, come here, tell me. Okay. Awesome. Eti, abjaris. I, Eti, is repaid. Tony Castro, such as other men. Give them all we've got. Okay. Moagrot, resource of the vehicle. Moagrot, resource of the vehicle. Whoa, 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 what's happening? I need bomb. Okay. Vehicle, earthy boy, what are copies? I need four diamonds.
ოთხი დაიმონდი გჭირდება და ეს ვიდეო დიდხნიანი გამოდის, არ დავლებდებით. აუ, დროზე! თუ წავაგებ, წავაგებ და თუ არა და არა. ერთიც და შევდიო. მომკლავენ, მაგრამ ახლა ავიღებ. აი ამას. ო, მოდიან, მოდიან. არა. აუ, ჟანდა. საერთოდ გამოიწეს. ასერო არ მოწესე, როგორ უნდა ამიდე ზემოთ? ჟანდავა. კარგი, ჩემი თავი ჩანს. კარგი, თუნდაც მე ყველა ძალიან მადლობა ზეკეთით რომ ამიდეოს უყურეთ. ანუ მოვკვდი სამწუხაროდ. მაგრამ გთხოვთ რომ მოიწონოთ ვიდეო. გამოიწეროთ არხი და ასევე ნახოთ ჩემი ზოლი ვიდეოები და ასევე გთხოვთ დააკომენტაროთ ვიდეოები და მოიწონოთ. აბა მომავალ შეხვედრამდე ნახვას. კარგად.